Ახალ საინტერესო პროექტზე უნდა ვისაუბროთ. დებატები მუზეუმში. პროექტი, რომლის ფარგლებშიც საჯარო და საგანმანათლებლო დებატებს ტურნირებს სხვადასხვა სამუზეუმო სივრცეები დაეთმობა. ამ მუზეუმების შესარჩევად კი კონკურსი გაიმართება. ყველა დეტალს ახლა საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის პროგრამების ხელმძღვანელი სოფო ბეფხვაძე მოგვიყვება. მობრძანდით სოფო, გელოდებით სტუდიაში. ძალიან საინტერესოა. კი, და რატო მანდა მაინც მუზეუმი? აი, კონკურსის ცოტა ვერ გავიგე, დებატები მუზეუმში, მოდით აგვიხსენით რას გულისხმობთ. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. Ჩვენ ვართ, როგორც თქვენ თქვით, დებატების და განათლების ინსტიტუტი. საქართველოში ვართ ერთ-ერთი საერთაშორისო ორგანიზაცია და მოგვეცა მართლაც უნიკალური შანსი, რომ ჩვენი საქართველოში არსებული 10 მუზეუმი ჩავრთოთ საერთაშორისო პროექტში, რომელიც ეხება დებატების და ზოგადად საჯარო გამოსვლების განვითარებას მუზეუმებში. ყველა მუზეუმებს აქვს საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთაც საგანათლებლო მიმართულება და ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში გვინდა რომ გავაძლიეროთ უკვე არსებული საგანათლებლო სივრცე მუზეუმებში. ანუ ერთი წამით, მუზეუმის თემაზე დებატები არ არის, ზოგადად თემატიკა როგორ დგება? ანუ პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ ეს პროექტი არის ჩვენი პროექტის დებატები უკეთესი განათლების ერთ-ერთი მიმართულება. დებატები უკეთესი განათლების ეს არის პროექტი, რომელსაც გუდაოძე პატარკაშვილის ფონდის ხარდაჭერით ვახორციელებთ უკვე მეორე წელია. მასშტაბური პროექტია და ამ პროექტმა მოგცა შესაძლებლობა, რომ აი ეს მუზეუმის კომპონენტი შევიტანოთ მეტად პროექტის განვითარებაში. მოდი დავაკონკრეტოთ და დაგეხმარებით, შეკითხით. ეს პროექტი მსოფლიოში უკვე ხორციელდება, უბრალოდ ჩვენ ახლა ჩავერთვებით ჩვენს მუზეუმებთან ერთად. დიახ, ჩვენს მუზეუმებთან ერთად ჩავერთვებით, დიახ. ეხლა მეორე შეკითხვა. რას გავაკეთებთ, როდესაც ჩვენ მუზეუმებიანად ჩავერთვებით სოფლიო სივრცეში? ანუ რას გულისხმობს თავად, აი პროცედურულად რას გულისხმობს? მოკლედ გიპასუხებთ. აქვე აუცილებლად მინდა ერთ მომენტს ხაზი გაუსვა. ეს პროექტი რატომ იქნება კიდევ უფრო ძლიერი და მასშტაბური? ჩვენ განათლების, მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტროსთან ერთად გავაკეთეთ, მათი მხარდაჭერა გვაქვს აი ამ პროექტში, რომ უფრო ისეთი სრულფასოვანი და მასშტაბური იყოს. სანამ კულტურა გამოეყოფა და განათლების სამინისტროს იქამდე გავაკეთეთ, დავიწყეთ ეს ამ პროექტი განვითარება. ეს კიდე ცალკე თემა გამოიყოფა. ნუ განათლება მაინც ბუნებრივია, ხა კულტურასაც მოიცავს. ასევე ის სამინისტროს მხარდაჭერითაც და კიდევ ჩვენი სხვადასხვა საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით შევძელით ის, რომ ამ პროექტში ჩავრთოთ საქართველოს მასშტაბით 10 მუზეუმი. პირველ ეტაპზე კონკურსი გვაქვს, იმიტომ რომ ბევრ მუზეუმს აქვს სურვილი, რომ ჩართოს აი ამ პროექტში. შეიძლება დააკმაყოფილოს. დიახ, გვაქვს გარკვეული კრიტერიუმები. შეერჩევა 10 მუზეუმი, ამას შედის როგორც მუზეუმი, ასევე სახლ-მუზეუმი და საქართველო მოგეხსენებათ ამ მხრივ ძალიან მდიდარია და უამრავი მსურველი იყო მუზეუმის და სახლ-მუზეუმის, რომ გამხდარიყო აი ამ პროექტის მონაწილე. და როგორც თქვი, ანუ მუზეუმებში არსებულ სივრცეებში დაიწყება ფორმალური დებატების დანერგვა, საჯარო განხილვები, დისკუსიები, მიუხედავად სხვადასხვა თემაზე. სხვადასხვა თემაზე, აი მიუხედავად იმისა, რომ დებატები თითქოს რაღაცა ყველა ვიცით ეს სიტყვა და რაღაც მარტივია, ისეთია, ბევრ სწავლებას მოითხოვს, ძალიან ისეთი დეტალურია და ბევრი მიმართულება. მოდით კიდევ ერთხელ დავაკონკრეტოთ სოფო. თანამშრომლების ჩართულობა ამ პროცესში ხო? აი ჩაირთვება ლეპტოპები ბევრ ქვეყანაში და უცებ კადრში გამოჩნდება მაგალითად წინანდლის მუზეუმი, სადაც კონკრეტულად რაღაც თემაზე ადამიანები მსჯელობენ. მაგალითად ავიღოთ ქართული ღვინის ისტორია. სწორად მივდივარ? დიახ, დიახ. და აი ამ მსჯელობას მე და ნინო მსჯელობთ, რომ 8000 წლის არის ქართული ღვინო და როგორი ამბავია და ქვევრის ღვინო ვიცით და ასე შემდეგ და ამას თვალს ადევნებს სოფლიოს მრავალ ქვეყანიდან ჩართული სამუზეუმო სივრცეებიდან ადამიანები. დიახ. სწორად მოყევი ხო? ანუ ეს არის გარკვეულწილად პოპულარიზაცია ჩვენი კულტურის. დიახ, ერთის მხრივ ძალიან ბევრი რამის
anu beuri ramișeile ba moxtes. Ai am proiectet are marto, cu un gavazlierot. Adgilobri muzeum este anem şomle bida. Tundat colege ptan sairteşori sa se urcăşi metat dau axlod. Ma chori integrație ați moxtes. Garda amisă nu bune brivia u prometat gaizardos snoba doba de. Ide o dau brunde bimesrom. Ai cu un proiecti romelitse. Debate biu că te se gane televistuis. Ai am ideea sem sa xore ba cuala perzda. Zogadet axal gazde bizganu tar bizcanaris. Mimar tulei sahelit debate biu că te se gane televistuis. Cu un magut sa ştadle bolbaram. Ide o prometat chel misat domi gauxadot. Rogort sacartolashi arsebuli. Scoades cu municipalitatis muzeum bi stuis es cuala perida. Ik misulist umre bi stuis tu axal gazde bi stuis. Aramit sairteşori sa se urcăşi zgavit anot rogort. Cu un muzeum bi sahel. Asta e ce e tehnica de. Sopo, debate bi temeps, sakartvelu dan, tkven archevt, dacă ide vertișe kitwa, tu ce live și tu as va devine, magalitate Veneții, romeli me muzeum și mim din are debate, ce chartva și gwezleba? Tiah, bune brevi, anu, ce-n igive, sul pasovani, ceuri, vikne, bitam, ola pres, tu, ola peri, nu e pit situația ta stabilul, da, ce-n nici gupi, ga im zeuri, ba Europi, s-ar tot cu ecane și romelii cu ecane, da, vas ahel, tu ga tu coți ines, da, romelii cu ecane, da, polo ne ci mohte, ba șecre, ba sadat, sa cu ela muzeum, zgartie, ne bidani, ne bați aromat geneli, tu are de nu online, gu ecne, ba gadam za debis procese, da, bune brevi, ola per za imezu, gu ecne, ba ce-n tu doma, rasat, sa arta, șorisa, Evropis cu ecne bis mai interesant. Cu atât cu maștaburi proiecte, da, cu atât am dinic cu ecne a chartului proiect. Ce e problema cu ecne? Bine, da, asta. Hutmet, ots cu Evropis tit cu ecne am pune cu ecne a da. Postop ce ta cu ecne be, da, pacte urat, e saris nu știu la nim cu tritram, a ic es mimartule ba, are formal urgenat le bis gazilier ba concretul. Formal urgenat ba trebuie o programă. Da, sa adzile usesc muzeum, zgarda emisarul, mohteba popularizație. Muzeumi, meu picro pro peuri ream cât te ba, mi-au xedat timp zarut as pandemia da, online surte și sau aia formal urgentele bismi martule bit. Cu ela muzeum, sa cartolașii, acu tau concretul problem, programa, tumța. Ac ce în muzeum și șeui cu antă hal gaz de deps anu, muzar deps, mostau leps, metu promete da o altă muzeum. Da, muzeum e bis, sa conferenție dar bas to surte leps. Cu ei niha hal gaz de bigamoi gane bin. Civiluri discuție bis tuis formaluri debate bis, camer tuis tuis da, automatur muzeum și gaște basiurce, să dați mo ahal gazdebi, scoade scoasa kit hebs, amut sau venim, ce platforma, să discuție, platforma, iar timp hreu, studente, vezi tu zic neva, este un mostau, le-a bis, vezi, meu hreu, ai zic neva, muzeume bis, ai zic neva, popularizație, scoasa. Dar eu gard, scoet, mă disuhte, ai șoini proiecte, este bet, ai bucat, ai siganat, le-a bis parglepsi, ce îngoc, ce am hali bebuli, te-ai zis, ar tot smaște, ai debet, ai bis clubebe, da, ai es mostau, le-a bi, acti ura dicnebi, am dat urtulebi, muzeum epși, scoade scoa, s-a gerut de pete bizgama. Da, zalian mocle, tai zalian beuri, ma urebele guicolo, spune brevia, da, ma cioris muzeum, mi-s anam șom lepiț, zalian mocle guit harit. Rari si criteriu mebi, ritați unde șeirčnen es muzeum mebi, rom čaerton am proiect. Tiah, ne bis mir proiect, cim teoria is motivația, de suruili rom gahte proiecte smonetile, ma tunde și eu sunt pirolet abzi aplicația, sa deți noi este ramdenim în ușnul anichitua, asta e un nișnul la Vaneris, muzeul este anul șomel, gamar tu la dicodes, englisul este rom, așa e zlos, training ups, chartul de monetele oba, motivire buli, sakmijani, da, mondo me bolite anul șomel. Da, interesul da interese baik, ne batam șom trova și tu muzeul me bistuis benefit ebrus. Ara, ești aris, tamă te biti benefiti, romelit, sagan o toblu cutrit, gazli, rep, muzeul me bistuis. Da, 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 იყო ჩვენთან სტუმრად საუბრობდით ახალ პროექტზე დებატები მუზეუმში. Ძალიან საინტერესო პროექტია.